ოკეი, ვაგრძელებთ აქედან. წინა ეპიზოდსაც საინტერესო იყო. უფრო სწორედ ძალიან საინტერესო იყო. ახალი ვარიანტი შეხვდა მონსტრი, გამოქვაბულში ვირგვინეთ, ვიბრძოლეთ, რავი, ნუ მოკლედ საინტერესო იყო. ეს რა არის? გაიჭედა. რა ჭირთ ამათ? ანუ ვიცოდი რომ წყალში ცურვა შეიძლებოდა, მაგრამ კაი, აქ გვიჩანს შემდეგი ობჯექტივი რა. აა ეს ღობე არის? ოუში, მე მეთქი კონტეინერს გავდაუცებ და ავალ თქო. იცა. პამ. მიჩა, აქ რატო გვიჩანს ეს? აა რაღაცა სახლი არის. ხის სახლია ფეხებზე. მაგრამ აქ რა გვინდა? აა, უი, აი ეს. აა, ხო, ბლოკავს, კარგად ბლოკავს. უთავო მხედარი ვინ არისო? არ მგავიდოთ. აი ეს ჭივრი მინდოდა მენახა. ოკეი, გაიხსნა. ნუ ჩაკუჩი კიდევ ერთი და ბრასლეტი. კაი. კაი, საინტერესოა. აა, იქიდან კიდე ბომბლე მოდის. აქ მინდოდა ასვლა ეხლა. აჰა, ოკეი. ესე ამებზე თუ როგორ არის ამის ამბავი? კაია. ავყვეთ. ავყვეთ. ჩავიკუზოთ აქ. აა, ნახე. ამ ჩაქრება შეგვიძლია. და მერე უფრო მარტივად ამოვალთ ხოლმე. Survivor has died, ისევ მაგას მიწერს. ანუ აქეთ აა, დენი ჩავთეთ, ნახე. Camping tower, safe zone. სავარაუდოდ აქ დაძინება შეგვიძლია ხოლმე, ხო? ნახე. Wait until night. აუ, ეს ძალიან კაი არის. აქ დავისვენებ ხოლმე და მე დილას ვივლი რა, რომ ღამე აღარ ვიბოდიალო. ოკეი. ბინა შეგვიძლია გავიხედეთ აქეთ იქით. კარგი, მოდი გავიხედეთ ახლა მისიებზე რა გვაქვს. ისევ მონასტერში გვაქვს შემდეგი მისია და ტრაკი ჩანს აქ. საინტერესოა. მანქანა რა. აი ეს. სავარაუდოდ შეიძლება მაგის გამოყენება და მაგითო გვიწერს ესე, თორე რო არ შეიძლებოდეს არ გვეტყოდა. აუ. ცოტა ისე არის, ხო? აა, რა საინტერესოა. ეხლა დავჯდეთ დაიქოქება თავისი, თუ როგორ არის მაგის ამბავი? ეს მომწონს აქეთ რა. ნუ ამას ძინას. აუ ვიცოდი, შემაიმნო, ვის ატყუებ შენ ვაირიშვილო. აი შენ. ბუდიში თუ წამომცდა. ოპა, პარფიუმი. ეპიკი არის, რომელიც ალბათ ხო ძვირად გაიყიდება. უფრო კაი რაღაცებზე იჩნდა ეს ბატონი. ბანდაჟიც ვიშოვეთ. ცა? საჭმელიც არის? ოკეი. აუ, ეს რა კაია. ეს სიცოცხლეებს გვიმატებს ხოლმე რა. ეს კაია. კაი, აქ კაკუნის ხმა ისმოდა ეხლა რო. კაი, ის მანქანა მაინტერესებს ძალიან, მაგრად რა. შემიძლია დავშავჟდე? უი, უი. ანუ, ის არ მესმის, რომ UV light-ი და იმაშვებიან. და UV light-ი რეალურად დღის სინათლეზეც არსებობს რა. ხო, ცოტა ლოგიკაში არ მესმის ეს რანაირად მუშაობს. კაი, მომშოვდნენ ისინი. კაი, რა ვიცი, მოდი მონასტერში წავიდეთ რა. ახვე არის თან და. აუფ. კაი, მონასტერში წავიდეთ ხა, ვნახოთ რა მისია აქვს ან რა უნდა და. აუფ. რაღაც სტიკერი იყო მიკრული და მაგით გავირბინე იქ. მე მაინტერესებს იქ რამე დევს თქო რა. მონასტერი იქეთაა, უნდა გადავიდეთ მდინარეზე. საინტერესოა ცურავი ზომბებიც თუ არიან აქ. ეს რაღაცა გამოძრება ალბათ აქედან. ოკეი. ცოტა მოსაწყენი ნაწილია ეს სირბილი და მოძრაობა, მაგრამ ნუ საჭიროა რა, სხვანაირად ვერ მივალთ. ერთი ობჯექტივიდან მეორეზე. ამას რა თქმა უნდა ამოვჭრი ამ სიარულს და სირბილს, იმიტომ რომ არაფერი განსაკუთრებული არ აქვს. არაფერი ისეთი არ ხდება. საინტერესო ისევ იქიდან თუ შევძლებ შესვლას მე რა. აი, აქ. მოვიდით ახლა. ისინი არ გამოსულა, ხო? კაი, აქეთ მშვიდობაა, ხო? კაი, ჩამით ავიდეთ. კომფორტულია ხოლმე ეს უფრო ძალიან. კაი, შევამიშვი. ოკეი. აბა, რაზე გინდა ლაპარაკი? აი, ნიმუში მოგიტანე. What did you want to talk to me about? My theory. A second sample was essential in order to confirm it. What theory? I've been analyzing the genetic structure. რაღაც თეორია აქვს და იმით დამტკიცება უნდა რა, აინტერესებს რა. Share a portion of the same genetic structure. Well, that makes sense though, right? They all come from the same virus. I'm not talking about the virus. I'm talking about a totally separate sequence deliberately modified for a specific purpose. Give me your arm. I need to check something. What, you're going to juice me up again? Relax. I just need a blood sample. I want to test how your blood reacts to the extracted plasma. აღება უნდა უბრალოდ რა. I've pinpointed the potential location where you might encounter another chimera. How much more of that GSP? რამდენიმე ადგილი მოგვინიშნა, სადაც შეგვიძლია ამ ქიმერებს შევხვდეთ, რომ ეს GSP ავიღოთ. That's not how it works. But if you want a real shot at taking down the Baron, this is what you need to do. You keep saying that. Because it's true. All right. Then where do I find this thing? Here. It's swampy, hostile terrain. But I found records indicating they transported that chimera there. Okay. Okay. I'll let you know what I find. ლოკაცია გვაჩვენეს, სადაც ეს ქიმერა მიიყვანეს. კაი. აქ ბანდაჟები მინდა მე რომ დავკრაფტო, იმიტომ რომ ძალიან გამომადგა წინაზე. ამ აპგრეიდის შესაძლებლობა როგორი იყო, ესე იგი, წიგნი გვინდა, მანუალები, რომ ეს გავაკეთოთ, სავარაუდოდ Ginner manual pages და electronic parts გვჭირდება კიდე. კაი, მოდი ეს ამ ეტაპზე დავკრაფტოთ, პროსტა ალკოჰოლი გვაქვს და რაგებით გვაქვს ნაჭრები რა. 7 ცალი მქონდა წინაზე, არც ვიცოდი ნორმალურად გამოყენება, ამიტომ ალბათ 10 ცალი მაქსიმუმ საკმარისი იქნება რა. თან ის უკვე ის არის მეორე დონისა, ისინი პირველი დონის რაგები იყო, ისა ბანდაჟები იყო და ნახე craft max-ით შეგვეძლო. კაი, მაქსიმალური არ გვჭირდება. შევინახოთ რესურსები. მოიცა? მოიცა? Lockpick-ებს რა ჭირდება? Scrap-ები? მოდი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ვიყენებთ ხოლმე მაინც რა. 7 ცალი გვაქვს. კაი, საკმარისია 7 ცალი lockpick-ი, საკმარისი ეს რა არის? Access. ეს სავარაუდოდ ჩანთა არის, რომელიც ისე არის რა. მოიცა, ჩვენ ხო ხელთათმანი ვიყიდებთ, რომელიც მე მგონი არ გაგვიკეთებია. მარტო მარჯვენა ხელზე არის მეხუმრები. კაი, სახეზე და იმაზე არ გვაქვს ჩამეტებზე არაფერი. ერთი წამი აქ შევიხედოთ კიდევ. First blood-ი. ეს სად არის? ნახე რა მცი შორეზეა. Highway, ეს ანუ არეებს გვიჩვენებს სირთულეების მიხედვით. აი აქ არის მე-11 high level area. იქ მე-6 დონის ეს Old Town-ი და ნორტონის პარკი პირველი დონის არეალებია, როგორც ჩანს. აქ სხვაგან ყველგან დიდი ლეველების არეები არის, საშიშია შესვლა და მაგიტო გაწითლებულია. კაი, კრაფტინგზე მეტი ისეთი არაფერი გვაქვს. იემის გაკეთება შეგვიძლია. ეს ცალი გქონდეს ესეც. ეს რა არის? Fire arrows. ნეტა arrow-ების გაკეთება როგორ უნდა? კაი, skill tree-ზე შეგვიძლია რაღაცების გაუმჯობესება. ნახე ეს რა კაი არის, მე ხშირად ვიყენებ ხოლმე ფეხს და კარგი რამეა, მაგდროულად წავიდეთ. განმოვითარეთ ეს სკილი და მერე შემდეგზე ესეც. როცა ფეხს ვურტყავთ, უფრო მეტი დემიჯი აკლდება, ადგებათ რა, ოღონდ უნდა დავჩარჯოთ რა, ანუ დიდი ხანი დავაჭიროთ ის, რომ ფეხი დაარტყას კარგად. კაი. ისე? არა ხო, დიდად არაფერი არ გამოგვადგება იქ. აქ UV არის, რამე არის, ანუ კარებს რამე იცავს, რა აქ მე არ შემოვიდეს. უი. უი. შევძლებია დაახლოებით. კაი, ნუ ბევრი სირბილი მოგვიწევს, მაგრამ რომ მივალთ იქიდან გავაგრძელოთ. If you want to travel faster and safer, keep an eye out for any abandoned Forest Service cars. Most are still operational. სწრაფად თუ გინდა მოძრაობაო, მანქანები შეგიძლია გამოიყენო, ხო. ეხლა რატომღაც ფიქრობ, რომ ამაში რო გავირბინო, უფრო მალე მივალთ, ხო, მაგრამ ანუ ის მანქანა რო არ იქით რანაირად დავქოქო, თორე კაი. დება შენ გავწმენდეთ. ოკეი, მოდით აბა. რა ჭირს, რა გადღაბნული რატო არის აქ რაღაც? ძმა, რა არის ეს? ამას რა ჭირს? უკან რაღაცა ქონდა და იმაზე რომ იმას ქენი. ოპა, ვიღაცა. არა ხო, ხმაზე ძალიან აქტიურად მოდიან. აუ, ეს რა კაი იარაღებია. მოძებნით იქნებ რამე კარგიც იყოს. აი ეგ მაგრა უჭირს რაღაცა კვამლის ეფექტი აქვს აშკარად დადებული, რომელიც მაგას იწვევს რა. მოიცა? აქ ვერ შევალ რაღაც. ეს ვინღა, ბიჭო, რანაირად მოდიან? არ მინდა ეს არ დამახაჩინა, აი ლოკპიკი და კაი. კიდე უიმე, ჩემი კაი. შო იყო ბიჭო. არა დგე წექი. დგე გიტყვა სანამ არ გიჭირო. არა დგე მეთქი. დაისვენ თან. კისერში. რავი, ამ ხელა არმორი აქვს რა სიძავს. მთელი ჩანთა გავატავამტრიე თავზე, მაგრამ კაი, ეს რაღაცა უსაფრთხო ადგილს გავს. უბრალოდ ლუთი იქნებოდა ხო და მაგიტომ აი მინდოდა შემოსვლა რა. აი, რა თქმა უნდა, ალკოჰოლი. აი, კიდე რაღაც ჩანთა. კიდევ ალკოჰოლი, რაღაცა გასაყიდი ქამა. კაი, მეტი მეგონი აქ არაფერი არ არის. ეხლა სავარაუდოდ გარეთ კიდე ვიღაცა დამხვდება. არავინ. გაგვემართლა ის კაია. თოფრი გენერატორია. ჩუმად. ჩუმად ნოდარი. ხო, ეხლა რასაც უყურებ, უკვე ჩაქუჩებში საკმაოდ ხშირად არის რა. ამიტომ აღარ არის მაგის საჭიროება, რომ ხშირად იმას ვიყიდოთ, ჩაქუჩები უკვე კარგად ავართ მაგ მიმართულებით, ჯოხები კარგად გვაქვს. ნუ, უკვე შევეჩვი ამას რაოდენობებს, ამიტომ ისე აღარ მიგვირს. პროსტა ცოტა რო ვიჭედები ხოლმე ეგ არ მომწონს. კაი. აქ ნახე, რაღაც ბევრი რაღაცეები ყრია. უფ, ეს მწარე იყო. ვერ მივხვდიცებ რანაირად იდგა. ანუ ზოგი ისეთია, რომ ძალიან სწრაფია, ამიტომ საშიშია მაგათთან გაჩერება. Save პატარა save point-ებით არის რაღაცა კლდეები და ასე შემდეგ რა, მან რო ვერ თვითონ ვერ ჩერდებიან, ვერ მოდიან მან ახლოს. ზოდი იქით. ზოდი იქით უნდა გადავიდეთ ხა ჩვენ. ბლა. აი მინდა არ მაქვს შენთან საქმე. აქედან შეგვიძლია იქით გადასვლა პირდაპირ. ხიძაც შეიძლება უნდა გადასვლა, მაგრამ ბევრნი არიან იქით კიდე უფრო. ჰილს არ ვიყენებ ეხლა, მაგრამ შეიძლება ცუდად დამიტრიალდეს ეგ. ისევ ზევით ავიდეთ. აქ ეს რა არის? არის რამე სასწრელი? ოკეი. კაი, მე ახლა ლოკაციას შევდავთავ. აი ნახე, აქაც არის რაღაცა ჩვა გვიჩვენებს მანქანას, რომ აქ არის. მე ვერ ხედავ რომ აი, ეს სასწრაფოები არის, კაია. ოკეი. ეს რა არის? I loved Castor Woods. ფოტოს გადავიღებდი აქედან. უი. მოდი აბა შენ გადაგიღე. მოდი, მოტრიალდი აქედან. მოდი, აქეთ მოდი, აქეთ. წამოიხე ისე. ესე მოდი, ესე. აქეთ, იქით ნუ მიდიხარ. აი მანქანა. მოდი. რანაირი ხარ რა. შებოთე შენა. მოდი. ოპა. I love Castor Wood. გიხდება. საშენოა. ნუ ეს მარჯვენა რულიანი როა ეგ არის. ოუ. რომთი არ ბიჭო. აქ ის იქნება რომ ყვირის ხოლმე. მეც აქ დავიშიგოთ, მახინჯი მართლა არ იყოს. რამდენი იყრა, სული გამოფთხობინა კი ნახა. მოდით აქ ლამაზებო. ოპა, მოდით აქ. ყველაზე მსუფხანი გავლახოთ. უი, ეს რა ვქენით? უი. ოპა. კაი იყო. უფასო მანქანა დავითრიეთ? აუ, არა, კიდე რამდენია? აუ, რამდენი არიან? მოდით, მოდით, აქეთ. აი ეს ესეთ ნეტა ეს წამოსულიყო იქით. მეც აბა გავუტეთ ამას აბაში. არა, არაფერი არა აქვს ამას. სალი გატეხილი ჩაქუჩი ყოქრომს და მერე დავშლი. ახლა მაინტერესებს ესე დიდი ხანი რომ დავაწვე. გადიიქით. Enter vehicle. Oh. ოღო. დიდი ალბათ ფუჭდება ესე რომ ვაკეთებ, მაგრამ წითელი რა არის? გზას მაჩვენებს? აა, გზას მაჩვენებს მისიისკენ. ოკეი. კაია უკვე. კაია. Oh shit. ეს ვინაა? ეს ცუდი ის არა სარკეები არ ჩანს და უკან მომძევს ვინმე თუ არა ეგეც არ ჩანს. Oh. Oh. Something tells me they didn't stop here just to stretch their legs. მანქანა მოგვიწევს გადასვლა. ნუ რავი, რას ვიზარდ. აქ კაი რაღაცეები ჩანს, ამიტომ მე მგონი ჯობია ჩავიდეთ ამ 4 ცალს რამე მოვუხერხოთ. იქით ძალიან დიდი მონტრი იყო და კაი, ამის შეკეთებას აზრი არ აქვს, ეს დავსკრაპოთ ახლა ეს იარაღები, ეს ჩაქუჩი რაც არის. ეს და dismantle, იცი, ვაიმე, კიდე ღომ რა დავშალე. აი ეს დავშალოთ ახლა. 6 სკრაპი ავიღეთ და ეს ჩავისვათ. ოკეი. მოდით აქ. ეს რა მოვიდა. მე შე დავისვენ ცოტა. გავიჭედეთ, ცუდად გავიჭედეთ აქ. მოიცადე, ხილი ავისოთ. იმედი მაქვს რომ მე მართლა ისეთ ვიფრავი რომ ღირდეს რა. ერთი გადარჩა. ამათ არაფერი არ აქვთ. აუ რა ტყილა ებრძოლი. აა მოიცა? რატო გადმოატრიალა ეს? აა რაღაცა ის იყო. ქიმერას ტრანსპორტირების ისა გაიდლაინები. Olivia, you were right. I found the Baron's men, but whatever they were moving, it's gone. ოკეი, ანუ ბარონის მე ხალხს რაც გადაყავდათ ის გასწასულია რა. But not before slaughtering every single one of them. Poor fuckers never stood a chance. Do you think you can track it? I can try. The blood trail leads into the swamps. Please be careful. You want me to be careful or do you want me to find it? I want you to find it. Exactly. I'll keep you posted. ანუ ეს ოლივია გვეუბნება, რომ თხილად იყავ ქართველი იყავიო, მაგრამ თან ჩვენ ვეუბნებით, რომ შენ რა გჭირდებაო ახლა ვიპოვოთ ეს ქიმერა თუ თხილად ვიყავ თქო და ნუ გვეუბნება რომ იპოვეო რა. მაშინ თხილად ვეღარ ვიქნებით. მიჩა, ის რა არის? Car repair kit. Car repair kit-ი არ მაქვს. Enter car. ცოტა მენანება და გადასაგდებად ეხა ეს მანქანა, მაგრამ ო ძმა, რა ხდება? ეს საიდან გაიჩითა? შენ საიდან მოხვედი? აა, იქით არის, ნახე ტრეილები. კაი, მეცა გავყვეთ. ამ სამხედროებს მართლა არ ქონდათ არაფერი შანსი მონსტრთან. ცუდია რომ არაფერი იარაღების მსგავსიც აღარ არის, ოკეი. კაი. ობიექტივით არეალში ვართ. ეხლა მთავარია ვიპოვოთ ის. ამას ძინავს და თუ ვიხმაურებ სხვათა. იცექი. ვა. რაღაცები აქვთ ხოლმე მსაჯობლითა რა. აა, ოპა, Hunter's Mark-ი. მოხელები აქვს. ამ ჯიგარს ჯინასა. რა რა გონია რომ მომატყუებ თუ რა? ეთაი. აა, მეგონი ეს QT უნდა მექნა და ნუ ამათი ხო ცოტა ერთადერთი კარგი მთი არის, რომ აა ის გატყდა. Rage-ს ვივსებთ რა და შემდეგ მერე ჩხუბი როცა გჭირდება ხოლმე უკვე კარგად შეგვიძლია ჩხუბი. ოკეი, ოკეი. ისეც ეტყობა ახლა რა აქეთ ამოვიდა. აქეთ მოდის. Guess I better get to that island. იქ კონსოლზე გადავიდე, ახლა. ახლა ვიდე ტბაში რამე არ ჩამოთრეს. რა უცნაური ნისლივით არის. კამე ჩავიკუზოთ აქ რა, არ გვიპოვოს არა. აქ არაფერი ის აღარ ჩანს. შკართ ვერ მხატავს ჯერ. რაღაც ძრავი აგდია. ვერაფერს ვერ ხედავ. წინან ჩამოხდება მე ხო ვიცი რაღაცა. ოპა, იქით არის რაღაცა. What the hell? რა ჩანდება არის მართლა? ბანკებია. ნახოთ აბა ერთი რა არის აქ. ხმები არ მომწონს რაღაცა წყალში ის უეჭველი. ეს რა არის? მისტი ქვია. ე ძმა, რანაირად? და კიდე ვიღაცა მოყავს. აუ, რას ჭყავი ის ეს? შემახინჯო. ფუ, ეს რა არის? ცუდად ხო არა ხარ? არა, კარგად რო იყო ამას არ იზავდი, მაგრამ ძალიან ძლიერია, მართლა ძალიან ძლიერია. რაღაცებს იფურთხება, ყვირით, რამდენს ეძახი? ვერ ვხედავ, ვაფშე ვერ ვხედავ საიდან მოდის. არა, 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 ვერ მოგ. არა, არა. არა, არა, გიხოცები რა. არა, არა. აუ, აუ. აა, ისე ვაქვართ. ოკეი, კაი, მის ვებრძით. პირდაპირ. კაი, მე ვფიქრე, ისე თავიდან უნდა გამევლე დიდი ნაწილი და ოკეი, კაი. ეხლა ვიზარდ რამეს. ცდა მეორე. Shit. დაჩუმდი რა, რა გაყვირებს ამ ხელ ადამიანს. შემახინჯო. თავისნაირი გამხდარი მონსტრები ყავს გვერდზე. ჩარჯებს ვიცილებ, მაგრამ კიდე ბევრი ატაკი აქვს ამას, რომელსაც ვერა. ნახე რას აკეთებს. ოპა, ის კარგად მოხვდა. გაჩუმდი, ახლა მოვლენ კიდე იქ მახინჯები. მოდი აქ. ნუ ესენი აშკარად თავიდანვე უნდა მოვიდნენ. თავისიანთ დაახტა თუ რატო ქნა, რა ქნა. ძალიან დაბლა იხრება და ვეღარ წოდები მე. მოდი აქ შემახინჯო. აუ არა, უფრო საშიში იყო. აი შე რა გიყო ეხლა ხო არ იცი. რა ხმებია რა არის ძმა? გაჩუმდი. შემახინჯო. ბევრნი მოდიან ეხლა. ოუ! რა იყო ეს? დახილვის შესაძლებლობას არ გვაძლევს ეს. ავი, შემთხვევით ავიცილე. სულ შემთხვევით ავიცილე. აა. ოუ, ოუ, ეს ძალიან მწარე იყო, ეს ძალიან მწარე იყო. კაია, კაია, დამოვასწარ დახილვა. გადი. კაი, შენ ჯერია ეხლა. არა, არა, რა ხე კიდე მოვიდა. ძალიან ბევრ დახტუნა აქვს. აუ. არა, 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 არა. გადი, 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 გადი. კაი, ცუდი ის არის, რომ ის გაგვითავდა. აუ, არ მინდა იარაღი ინვენტორში როგორ გინდა შეცვალო უცებ ეს. ამოიცა მაცლიან ამას? ე რა პონტია, ესე ხო ყველაფერს მოვიგებ. ო, ის რა სწრაფი იარაღია. მოდი, ეს რა გინდა, ეხლა ეს რა გინდა? მოდი აქ შეჭკუა უნდა გასწავლო ამდენ წვირი. როგორ გარბის ეს ნახე? აი რატო გარბოდა? შემახინჯე, ჩამოდი აქ. არა, აქედან არ უნდა გახვიდეთ. ვახ. კაი რა. კაი, მოვასწარ დახილვა. ერთი ჯამპი მინდა და всё. ბოლო ჯამპია. აუ, სტამინა გამითავდა ღმერთო. მოდი აქ. ნახე რა, რანაირი ჩათლახია. უფ. ძლივს, ღმერთო ის რა იყო. ნუ ეს იმედია სისწრაფეს, გამძლეობას არ ამგონია, მაგრამ აი უფრო სისწრაფეს და ეგეთ რაღაცებს იმედია მოგვიმატებს რა. არ ვიცი ეგ რამდენად გჭირდება, უფრო მეტად ძალა და დემიჯია ჩემთვის საინტერესო რა რეალურად, მაგრამ იყო ცოტა სისწრაფეც არ გვაქვს. ოკეი. Epic key item. You open. Olivia, I got another sample. Okay. Great. You're getting good at this. Yeah, but I think it's time I found a new hobby. Stick with it. ახალი ჰობი ვიპოვე, მგონია. As soon as I find another Chimera location, I'll let you know. Okay, in the meantime, I'll go check up on the folks at the town hall. ეს რა საინტერესო არის. კაი, აქეთ აშკარად მეტი ისეთი არაფერი აღარ არის დარჩენილი. მოდი რუკას დავხედოთ. აუ, აქეთ გასვლაც საშიშია, ესე პირდაპირ ესე გადაჭრა, მაგრამ town hall-ში უნდა დავბრუნდეთო. კაი, მოდი დავბრუნდეთ town hall-ში. მერე რა რო აქეთ ცოტა საშიშია. High level area mental asylum. ოკეი, კაი. აუ, ბალახებში ვიყავი, მაგრამ მაინც ვიღაცები მოყოროდნენ. კაი, მე რამე განსაკუთრებით დიდები არ იქნებიან და ვერც დამეწევიან. High level area, ნუ გაფრთხილების პონჩი ისევ ცხადია რა ზემოთ, რომ ძალიან საშიში არეალი არისო. არა, რა სტანდარტული ზომბები არიან. ოუ, რა შემომარტყა ბიჭო. რა იყო? ახტი ბიჭო, ახტი. ახტი, წადი იქიდან. მართლა ცუდად გამოიყურება ეს ადგილი. ეს იარაღი მომეწონა ძალიან, იქ რო ვიყიდეთ მაღაზიაში, ძალიან სწრაფი არის. დიდ დემიჯსაც აყენებს და მართლა კაი არის. იმედია რაღაც მომენტში ჩვენც ვისწავლეთ ამების კრაფტინგს. ეს რა არის? მოდი აბა ეს არ. კაი, აქ იმიტომ გავჩერდი, რომ იქნებ რამე იყოს თქო ლუთი. ე, ბიჭო, ცოცხალია. ცალფეხა და ცალთავა. აა, თავი ისეთ ერთი აქვს ღმერთო. კაი, მოიცა, ნჯობია წავიდეთ. აუ, რამდენი უტყი და კი ბატონო, ქალაქში დავბრუნდით. ეს ჩვაქი ისევ არის აქ. როგორც მივხვდი, ამ მილებზე შემილია ასვლა რა. წეღან არ ვიცოდი მე და. ხო, ოკეი, კაი, უფრო მარტივია ესე ასვლა. თანხმალი იქითაა. აი, რა ვიცი, ცოტა მარცხნივ ვიაროთ ამ ეტაპზე და მერე უცებ გადავალ. ოკეი. აი, გადასასვლელი. ოკეი, კაია. კაია. Kyle, watch out for dark zones. They're insanely dangerous, but you might find some very valuable things in there. ანუ dark zone-ებს ეძახიან რა. საშიშები არისო, მაგრამ კარგი ლუთებიც არისო რა მან და ნუ კი მეც ვიცი რომ კარგი ლუთებიც იქნება, მაგრამ რა ვიცი, ჯერ არ მინდა. აქედან სად გადავიდე, რანაირი ადგილია? აუ, ვიცოდი ვითომ. აუ, კაია. აუ, უკან ბრუნდებით ხა იქ სახლში რავი, რაც როგორც არის. უკვე სამი safe zone გვაქვს რა. ოკეი. არ მაქვს შემიძლია. Those boosters. I believe they're safe, but we still need to be careful. What you're injecting gives you strength, but we don't know its limits. ხო, ეგ ნიმუშები რაც შენ მოიტანეო და ამოიღეო, ვფიქრობ უსაფრთხო არიან, მაგრამ მაინც უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ რა. კაი, აქედან მახსოვს ეს ასასვლელი. ოკეი. ეს ლამაზები აქ არიან. აქედან ბევრი აღარ დაგვრჩა, ამიტომ შეგვიძლია პირდაპირ გავიქცეთ რა ეს. ოკეი, მოვედით. აი, ჩაკეტილია? მე გადავები? ასე, ხობეს აქედან. რა კაია, რა კაია. კაი, აბა ვის ვითან მოდივოდით. ამას რაღაცა ძახის ნიშანი ახატია და უნდას მოვალ. კაი, მოდი აბა შენ რა გინდა? The beast you chased away. That tunnel leads to the forest. But who's to say it won't find its way back? Always a possibility. Yes, which is why the sheriff would like to have a word with you. She feels we're rather defenseless at the moment. მოკლედ იმ მონსტრზე გვიყვება წინა ეპიზოდში, რომელსაც გავეკიდეთ, რომელიც ტუნელში გავიდა და ტყეში გაიქცაო, მაგრამ არისო იმ შანსი, რომ დაბრუნდესო რა. ამიტომ შერიფთან ლაპარაკი უნდა. What are you saying? The plant that powered the town went down about a month ago. We tried contacting the foreman there, but there's no answer. I sent a squad of rangers to see ენერგიის წყარო იყო, რომელიც ქალაქს ამარაგებდა, მაგრამ გაითიშა რამდენიმე თვის წინ. და ანუ სავარაუდოდ იმ აღდგენაზე გაგვიშვებს. But no one stepped up, and frankly, I can't blame them. So I said I'd go. And I told her no. If we lose her, we lose our last shred of hope. Look, I'm no electrician, but maybe I can go check it out and at least see what's going on. I didn't want to ask. I didn't want to be presumptuous. But if we can get the power back on, we might just have a chance here. I'll see what I can do, but no promises. Thank you, Kyle. People around here are starting to lose faith. I guess they don't trust that God is watching out for us anymore. God is watching out for us. He sent us Kyle. ხო, ნუ ადამიანები კარგავენ უკვე იმედს აქვთ და მეტი გვიყურებსო ზემოდან და ნუ შენ გამოგვიგზავნ, შენ თავი გამოგვიგზავნაო. ნუ მე რა ვიცი, ცოტა მეეჭვება ეგრე რო იყოს, მაგრამ ნუ ვეცდები რა. აი, ტრეიდერი. მოდი, რაღაცები მაქვს შენთან მოსაყიდი. აი, ესენი ეს რაღაცა ძვირად ღირებული აითემები რაც გვაქვს. გავყიდოთ. ო, ეს 38, ეს 76 ლიქიორი. ეს რა არის? არაყი 56, სიგარეტი 30. 64 ცალი მაქვს. ესეც რაღაცა ბრასლეტი და ესეც ეს, კაი. კიდევ ნახოთ რა გვაქვს აქ. ხო, ეს აუთფიტები უნდა გვეყიდა. გეარ ორი არმორია და რაც არ გქონდა ეგენი ვიყიდათ. მოდი, ნიღაბი არ გქონდა. და ხელის სამკლაური, თუ სწორად მახსოვს. არმორი დიდი არ აქვს, მაგრამ კარგი ჩანს. აუ, ამას რამოდენი აქვს დემიჯები? 129, ეს კარგი, ეს მართლა მაგარი იარაღებს ყიდის. აი, ეს ძალიან კარგი ჩანს. Critical Strike Changes იმას ზრდის. Goods და ეს. და რაღაცა მოდიფიკაციები ჩადებათ შეიძლება, მე მგონი, არ მინდა ამაზე ხა ამდენი დახარჯვა. იმიტომ რომ გვაქვს ჯერ აითემები. კაი, მოდი ახლა ნახოთ ინვენტორში რა ხდება. აუ, ეს უკვე მაგრა გაილახა ეს, მაგრამ რესურსი აქვს ნახე 4, ეს ძალიან კაია. ამასაც დიდი რესურსი აქვს, ხო? იდეაში კაი აითემები გვაქვს, მოდი ისინი დავშალოთ ხა, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ამ ჩაქუჩის გაკეთებას. დავშალოთ ეს ჩაქუჩი. ოკეი. ეს მართლა კაი სწრაფი იარაღი იყო. ესეც კარგი იყო, ამიტომ და მოდი შევინახოთ ესენი რაც გვაქვს, იყოს ესე. აი სათვალები გავიკეთეთ და ეს რაც გვაქვს. ეს რატო არ ჩანს, მაგას ვერ ხვდები. აი აქ ლუქსზე არ გვეტყობა თითქოს, მაგრამ ეს რა არის? ლოადაუთების თემა შეგვიძლია შევწრაფად რო შევცვალოთ ხოლმე სავარაუდოდ სიტუაციების მიხედვით, რომ ის კარგი არის. ტყუიები გვაქვს რაღაცა. Convoy access card-ი. მაგნიტურ კარებებზე გვაძლევს სამხედრო ბაზებზე რა. კონვოიების გასაღებად, ანუ ხო, მაგების გამოგვადგება. 10%-იანი სიცოცხლე, ეს 100%-იანი 220 shilling applies. ხო, ეს უბრალოდ სიცოცხლის პროცენტებს რამდენს გვიზრდის, იმას გვიჩვენებს. ხო, ბანდაჟები, ხო, აი სამი ცალი გამოვიყენეთ ამ ეტაპზე. Skill point-ები არ გვაქვს, მაგრამ beast point-ები გვაქვს. ნახე Furious Charge გვაქვს, რომელიც სირბილსაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. კარგი. კარგი, ხა, ესე იგი, მივდივართ უკვე ახალ მისიაზე, რომელიც კაი, მოდი დღეს აქ დავასრულოთ ეს ეპიზოდი და შემდეგ ეპიზოდზე გავაგრძელოთ რა. განვაახლოთ კვების წყარო თუ როგორც ელექტროენერგიის წყარო და ნახოთ რა მოხდება. მადლობა ყურებისთვის, ლაიქი არ დაგავშდეთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.